ივანიშვილის რეჟიმის რეპრესიული და ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკის მძიმე შედეგი, რომელიც მთელ ქვეყანას აზიანებს. ევროკავშირი უვიზო მიმოსვლის გაუქმების პროცედურას ამარტივებს. რადიო თავისუფლების ინფორმაციით, ევროკავშირი წლის ბოლოს ეცდება უფრო იოლი გახადოს უვიზო მიმოსვლის გაუქმება იმ 61 ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომლებიც ამჟამად სარგებლობენ ამ პრივილეგიით. მათ შორის არიან დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები, საქართველო, მოლდოვა და უკრაინა. კანონპროექტში ნათქვამია, რომ შეჩერების მექანიზმი შეიძლება ამოქმედდეს ადამიანის უფლებების სერიოზული დარღვევების ან საერთაშორისო სამართლისა და სტანდარტების სერიოზული დარღვევის შემთხვევაში, მათ შორის ადამიანის უფლებათა კანონმდებლობის და საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებების შეუსრულებლობის გამო, მოკლედ ივანიშვილის რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებს უქმნის სულ უფრო რეალურად აი ამ საფრთხეს. საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლა კითხვის ნიშნის ქვეშ დგება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს დღეს არსებული ხელისუფლების მოქმედებების გამო და არავითარ შემთხვევაში იმის გამო, რომ საქართველოს აღარ მოწონს ევროკავშირს, ქართველი ხალხი აღარ მოწონს, ევროკავშირი იძულებული ხდება აღიაროს, რომ საქართველო აღარ არის უსაფრთხო. ეს უსაფრთხო გარემო რა არის? არ უნდა იყოს ხალხი ქუჩაში ნაწამები პოლიციის მიერ. ვართ გადასული ავტორიტარულ რეჟიმში და ავტორიტარულ რეჟიმებს ევროკავშირი ვიზა ლიბერალიზაციას არ უწესებს. თქვენ იცით, რომ არც ბელორუსთან, არც რუსეთთან ავტორიტარული რეჟიმი არის აზერბაიჯანში, იქ ვიზა ლიბერალიზაცია არ არის. ივანიშვილის პოლიტიკა სამწუხაროდ ქვეყანას მიეხანა ჩუქურულისკენ, ამიტომაც მუდმივად საუბრობთ, რომ არ შეიძლება ქვეყნის ბედით ასე თამაში. გასაგებია, რომ მას სურს დიქტატურის დამყარება, რომ არსებობს იყოს ოპოზიცია, არსებობს იყოს არასოთრო მობილიზაცია, მაგრამ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში აისახება ქვეყნის ბედზე, იმიტომ რომ როცა ევროპა აღიქვამენ და გაქვს შესაბამისი ფორმები და კავშირები ევროპასთან, მაშინ არ უნდა დგამდეს ისეთ ნაბიჯებს, რითაც შენ ქვეყანას აქცევ აზიური ტიპის დიქტატურად. თუ შენ იქეცი აზიური ტიპის დიქტატურად, რუსული ტიპის დიქტატურად რაც კიდევ ის უწოდეთ, ამ შემთხვევაში ეს სიკეთეები, რაც დაკავშირებს ევროპასთან, სამწუხაროდ ჩამოგერთვება. თუ დავაკვირდებით იმ ქვეყნების სიას, რომელთანაც ევროკავშირს აქვს ეს უვიზო მიმოსვლა და აქვს ეს ყოვლის მომცვლელი და სავაჭრო შეთანხმება, დღის მდგომარეობით საქართველოა მხოლოდ ფაქტიურად ის ქვეყანა, სადაც მყარდება ავტოკრატია და მასიურად და სისტემურად ხელისუფლების მიერ ხდება ადამიანის უფლებების უგულებელყოფა, დარღვევა და ძალადობა ამ საკითხით, ამ მიმართულებით. ამიტომ დასაფიქრებელია და ძალიან მძიმე სვლა იქნება ის, რომ ეს ცვლილებები ხორციელდება ეხლა, მას შემდეგ რაც ივანიშვილმა მთელი კასკადი მოაწყო დრაკონული კანონებით თუ მისი ქმედებებით ავტოკრატიის გამყარებისთვის, ძალიან დამაფიქრებელია, იმიტომ რომ ხომ არ ეხება ეს მაგალითად კონკრეტულად ივანიშვილის რეჟიმს და ხომ არ ეხება ეს კონკრეტულად საქართველოს.